გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენ პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვა ბაზის განვითარების ბანკმა 100 მილიონის ოდენობის სესხი დაამტკიცა საქართველოს ფისკალური მენეჯმენტის კაპიტალის ბაზრების და საპენსიო სისტემის რეფორმირების ხელშესაწყობა და აღნიშნული მქვე პროგრამით აზიის განვითარების ბანკი ხალს უწყობს საქართველოს დაწყებული რეფორმების პროცესის დასრულებაში, რაც საშუალებას მისცემს მთავრობას მართოს ფინანსური რისკები, განავითაროს კაპიტალის ბაზრები და აგრეთვე სოციალური დაცვის პროგრამები, აცხადებს ცენტრალური და დასავლეთ აზიის დეპარტამენტის გენერალური დირექტორი ევგენი ჟუკოვი. ADB-ს ცნობით, აზიის განვითარების ბანკის მეორე ქვე პროგრამა ხელს შეუწყობს ქვეყნის ინსტიტუციონალურ პოტენციალის განვითარებას ბუნებრივი საფრთხეებითა და კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული ფისკალური რისკებისადმი მედეგობის ამაღლების მიზნით. ერთ ორკვირიან პერიოდში საწოლზე ფასები 5-10 თეთრით კიდევ შემცირდება. ეს განცხადება BMG-სთან ვისოლის გენერალურმა დირექტორმა ვასილ ხოროვამ გააკეთა. როგორც ხოროვა განმარტავს, საერთაშორისო ბაზარზე საწოლის ცვალებადი ფასების მიუხედავად ამ ეტაპზე არსებული ნაშთები ფასის დაკორექტირების საშუალებას შემცირების მიმართულებით იძლევა. საწოლის ფასების ზრდას არ პროგნოზირებენ არც კომპანია სენტა პეტროლიუმში. მათი თქმით, ფასების არსებულ ნიშნულზე შენარჩუნების ერთ-ერთი წინაპირობა ძლარის გაცვლითი კურსია. გარდა ამისა, ქართულ ბაზარზე უმეტესად რუსული საწვავი შემოდის, რაც შედარებით იაფასიანი პროდუქტია. როგორ შეიცვალა ბოლო თვეებში საწვავის ფასები და როგორ აისახება კლების ტრენდი სამომხმარებლო ბაზარზე, თემაზე ჩვენი ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე მუშაობს და ერთ საათში დეტალებით შემოგვირდება. ლარი გამყარებულია და ის არის ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ შედარებით დაბალი იყოს ფასები ბენზინზე და დიზელზე. და რა შეეხება საერთაშორისო ბაზარზე ფასებს, აქ ამის პროგნოზირება ის წავა ზემო თუ დაიკლებს თუ გაიზრდება ძალიან ძნელი გასაკეთებელია რა იმ სახის პროგნოზი. ჩვენ წინაპირაში კიდევ 5 თეთრი შევავწირეთ ბენზინის საწვავის ნიშნულები საერთო ჯამში თუ ავლიზოთ ბოლო პერიოდის კლებას, რომელიც ბოლო 2 თვის განმავლობაში მოხდა შემცირება, როგორც ბენზინის ტიპის საწვავზე, ასევე დიზელის ტიპის საწვავზე შემცირებულია 80 თეთრი. რა შეეხება მოკლევადიან პერსპექტივას, არ ფიქრობ ჩვენ საწვავის ფასის მომატებას. შემდგომი ნაშთები მოგცემს საშუალებას, რომ მცირედი ციდა დავაკორექტიროთ ბენზინის ტიპის საწვავის შემცირებისგან. საქართველო მედიკამენტების იმპორტი გაზარდა. მიმდინარე წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოში 296 მილიონი დოლარის ღირებულების 9225 ტონა დაფასოებული სამკურნალო საშუალებების იმპორტი განხორციელდა. წელს იმპორტის ღირებულება 15%-ით, ხოლო შეძენილი საქონლის მოცულობა 28.7%-ით გაიზარდა. მედიკამენტების მთავარი საიმპორტო ბაზარი თურქეთი იყო და ამ მიმართულებიდან წავნებში იმპორტის ღირებულება 54%-ით, ხოლო მოცულობა 129.7%-ით გაიზარდა. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თურქეთის ბაზრის გახსნის შემდეგ მეზობელ ქვეყნიდან უფრო მეტი მოცულობის მედიკამენტი შემოვიდა. უნდა აღინიშნოს, რომ გასული 5 წლის სტატისტიკის მიხედვით თურქეთიდან იმპორტის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 2019 წელს იყო. ინფორმაციისთვის, საქართველოს მთავრობა 2023 წლის 1 იანვრიდან წამლებზე რეფერენტულ ფასებს აწესებს, რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო მედიკამენტების ღირებულების იმ მაქსიმალურ ზღვარს დაადგენს, რომელზეც ძვირადაც მედიკამენტის რეალიზაცია დაუშვებელი იქნება. ჯანდაცვის მინისტრის ზურაბ აზარაშვილის განმარტებით კი პირველ ეტაპზე რეფერენტულ ფასს მხოლოდ ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტებზე დააწესებენ, რომელიც 1100 დასახელების მედიკამენტს შეეხება. GMP სტანდარტის ვერ დაკმაყოფილების გამო საქმიანობა შეჩერებული საწარმოების რიცხვი 38-მდე გაიზარდა. ინფორმაცია BMG სამედიცინო და ფარმაცევტული რეგულირების სააგენტომ მიაწოდა. კითხვაზე: რა ბედიელით იმ საწარმოებს, რომლებმაც საქმიანობა შეაჩერეს და შეჩერებული აქვს, და ხომ არ იგეგმება GMP სტანდარტის კიდევ ერთხელ გადავადება? ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ აზარაშვილმა განაცხადა, რომ სტანდარტის დაკმაყოფილება ყველას მოუწევს. მანუე ვარაუდი გამოთქვა, რომ ბევრი კომპანია ამ მოთხოვნას ვერ შეასრულებს, თუმცა მათთვის რაიმე სახის შეღავათი არ იგეგმება. ინფორმაციისთვის, ფარმაცევტული საწარმოებისთვის GMP სტანდარტის დაკმაყოფილება სავალდებულო 2022 წლის 1 იანვრიდან გახდა, თუმცა პროცესი ეტაპობრივია. კერძოდ, სტანდარტის დაკმაყოფილების ვალდებულება ბიზნეს 2022 წლის იმ კონკრეტული თვიდან წარმოეშვა, როდესაც ფარმაცევტული პროდუქტის წარმოების ნებართვა აქვს მიღებული.
საქართველოს აეროპორტებმა პოსტპანდემიურ მაჩვენებელთან შედარებით მგზავრთანაკადის 81% დაიბრუნა. 2022 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოს აეროპორტები რეგულარული და არარეგულარული რეისებით ჯამში 3,716,700 მგზავრს მოემსახურა, რაც თითქმის 85% მეტია 2021 წლის იანვარ-ოქტომბრის მონაცემებთან შედარებით. 2022 წლის იანვარ-ოქტომბრის მონაცემები თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2504 მგზავრზე მეტს მოემსახურა, რაც 98.32% მეტია, ვიდრე 2021 წლის 10 თვის მონაცემებით გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა. მგზავრთანაკადის 96%-იანი აღდგენაა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. მიმდინარე წლის იანვარ-ოქტომბერში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი 549,966 მგზავრს მოემსახურა, რაც შეეხება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს. მათ 2022 წლის იანვარ-ოქტომბრის მონაცემებით პანდემიამდე არსებულ მაჩვენებელთან შედარებით მგზავრთანაკადის 99% დაიბრუნეს. საქართველოს რკინიგზა სავაგონო პარკს აახლებს. ამის შესახებ საქართველოს რკინიგზის გენერალურმა დირექტორმა დავით ფერაძემ BMG-ში სტუმრობისას განაცხადა. დავით ფერაძის თქმით, კომპანიის შვილობილმა კომპანიამ პარტნიორებთან ერთად შეძლო 1000 პლატფორმის მობილიზება, რომელიც ჩინეთიდან საკონტეინერო გადაზიდვებს ემსახურება. წელს კომპანია 100 ერთეული ეგრეთ წოდებული ნახევარვაგონს შეიძენს, საიდანაც 50 უკვე მიღებული აქვს. მომავალ წელს კი დამატებით 200-250 ვაგონი შეძენა მოხდება. რაც შეეხება ლოკომოტივებს, დაწყებულია ახალი 30-40 ელმაული შეძენა, თუმცა მანამდე არსებული ელმაულების კაპიტალური განახლება ხდება. ტელეფონში ამ ფლატვირთის ბრუნების და აკადემიის ამართების მოლოდინი არავის არ ქონდა გეოპოლიტიკურ წრილში. საქართველოს რკინიგზას, რაც ქონდა ტელეფონში, რაღაც იყო, რაღაც კარკული პრობლემები, მაგრამ შვილობილმა კომპანიებმა ერთობლივად ასხდნენ სხვა კომპანიებთან ერთად. მოიპოვეს დაახლოებით 1000-მდე მაგათ პლატფორმ ვაგონა, რომლის საშუალებით ხდება იგივე ჩინური საკონტეინერო გზავნილების გაგზავნა ევროპაში და მერე ბაქოთბილისის წარმართულებით თურქეთში. ასევე საქართველოს რკინიგზამ წინა წელს დაიწყო უკვე სავაგონო პარკის განახლება. წელს უკვე კომპანია მიიღო 50 ერთეული ნახევარწოდებული ნახევარვაგონი და წლის ბოლომდე ველოდებით კიდევ 50 ერთეულს. მომავალ წელს დაგეგმილია კომპანიას დამატებითი 200-250 ვაგონის შესყიდვა. ამით უნდა შევინარჩუნოთ არსებული სავაგონო პარკი. როგორ გავააქტიუროთ ეკონომიკური დიპლომატია? დღეს თბილისში ახალი ინიციატივის საკომუნიკაციო პლატფორმის ფარგლებში თემატური შეხვედრა იმართება ღონისძიებას, სადაც საქართველოს საინვესტიციო გარემოს პოტენციალზე იმსჯელებენ საქართველოში მოქმედი საელჩოების ეკონომიკურ საკითხებზე მომუშავე დიპლომატები და ეკონომიკური პროფილის საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრებიან. ღონისძიებას ესწრება ჩვენი ანალიტიკოსი გიორგი არონიაც და საღამოს ეთერში შეფასებები შემოგვირთება. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 13:40-ზე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით.